საქმიან კვირას ნარატივი ტრადიციულად აქტუალური თემებით ხსნით, მიმდინარე მოვლენებით დავიწყოთ ტრადიციულად და გადავხედოთ იმ მნიშვნელოვან მოვლენებს, რომელიც ყოველდღიურობაში გასათვალისწინებელია. Ქართულ-ამერიკული კოსმეტიკური ბრენდის ENICIDAMONI Skin Cure-ის გაყიდვების გასამაგდა ამის შესახებ ბრენდის დამფუძნებელმა და კოსმეტოლოგმა ანა სიდამონიძემ BMG-სთან ინტერვიუში განაცხადა. დამფუძნებელმა სიახლეებზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ ახალი ხაზი დაამატეს, რომელიც არ არის კანაფის ზეთის ბაზაზე დამზადებული, მაგრამ იგივე მაღალი ხარისხისა და ორგანული ინგრედიენტებით ამერიკაში იქმნება. ასევე დაამატეს მზისგან დამცავი საშუალება, რომელზეც საკმაოდ დიდ ხანს მუშაობდნენ ანა სიდამონიძემ კომპანიის გამოწვევებზეც ისაუბრა და განმარტა რომ ყველაზე დიდი გამოწვევაა კანის მოვლის შესახებ ადამიანების ინფორმირება. ცნობისთვის ENICIDAMONI Skin Care-მა 2021 წლის გაზაფხულიდან დაიწყო კოსმეტიკურ ხაზზე აქტიური მუშაობა. კოსმეტიკური პროდუქცია ბრენდის ვებგვერდ sidamoni.com-ზე იყიდება და ძირითადად ამერიკის მასშტაბით ყავს მომხმარებელი. მეორე ადგილზე კი გაყიდვებით საქართველოა წარმატებები ბრენდს, რომელმაც მალევე დაიმკვიდრა ხუთშორის თავისი ადგილი და რა თქმა უნდა განვითარებას ველოდებით კვლავ ნარატივით. Samosis და აქსესუარების გაყიდვების ქართული პლატფორმა Faberi სომხეთში გავიდა, ამის შესახებ კომპანიის დამფუძნებელმა ანა ნოდოლაბერიძემ BMG-სთან ინტერვიუში განაცხადა. 10 მაისს გავედით სომხეთში ერევანში ქონდა ივენთი და მოვიდა ძალიან ბევრი ადამიანი. აპლიკაციაც დიდი რაოდენობით ადამიანმა გადმოიწერა, უკუ კავშირი მომხმარებლისგან ძალიან კარგია და დიდი მოლოდინები გვაქვს, ამბობს ის. ამასთან მაისის ბოლოს კომპანია $400,000 ინვესტიციით აზერბაიჯანშიც გავა. ცნობისთვის Faberi 2019 წელს გაეშვა და საქართველოში ტანსაცმლის და აქსესუარების ყველაზე დიდი ონლაინ მაღაზია. კომპანიას მხოლოდ საქართველოდან 200,000 რეგისტრირებული მომხმარებელი ყავს. დღეს პლატფორმაზე 800-ზე მეტი დიზაინერი და ბრენდია წარმოდგენილი. ჩვენ არ გამოგვჩენია ეს მნიშვნელოვანი მოვლენა, ანანო, რა თქმა უნდა, ქალების ნარატივით ძალიან მნიშვნელოვან გზავნილებზე აკეთებდა აქცენტს. ამასობაში ილონ მასკმა მის მფლობელობაში არსებული ტვიტერის ახალ აღმასრულებელ დირექტორად ლინდა იაკარინო დაასახელა. მილიარდერმა კომპანიაში საკუთარი შემცვლელის ვინაობა ტვიტის მეშვეობით გაასაჯაროვა. Მოხარული ვარ მივესალმო ლინდა იაკარინოს, როგორც ტვიტერის ახალ აღმასრულებელ დირექტორს. ლინდა იაკარინო ძირითადად ფოკუსირებული იქნება ბიზნეს ოპერაციებზე, მე კი პროდუქტის დიზაინსა და ახალ ტექნოლოგიაზე. მოუთმენლად ველი ლინდასთან მუშაობას ამ პლატფორმის X-ად ყველაფრის აპად გარდაქმნის მიმართულებით. ვკითხულობთ მასკის მიერ გამოქვეყნებულ ტვიტში. შეგახსენებთ, ილონ მასკმა ტვიტერის ახალ აღმასრულებელ დირექტორის პოსტიდან გადადგომა ჯერ კიდევ გასული წლის დეკემბერში დაანონსა. მილიარდერმა სოციალურ ქსელში საჯარო გამოკითხვა წამოიწყო და განაცხადა, რომ CEO-ს თანამდებობის დატოვების საკითხს ტვიტერის მომხმარებლებს მიანდობდა. გამოკითხვაში მონაწილეობდა ჯამში 17.5 მილიონი ადამიანი, რომელთა 57.5%-მა მასკის შეკითხვას უნდა გადავდგე თუ არა ტვიტერის ხელმძღვანელის თანამდებობიდან, დადებითად უპასუხა. რაც შეეხება ლინდა იაკარინოს, ის აქამდე NBC Universal-ის რეკლამების მიმართულების ხელმძღვანელის პოსტს იკავებდა. იაკარინო NBC-ს 2011 წელს Turner Entertainment-ში გატარებული 15 წლის შემდეგ შეუერთდა. ამ ორგანიზაციას ძალიან მნიშვნელოვანი გამოცდილება აქვს სხვათა შორის და დაველოდებით მისი მართვის მეთოდებსაც და აუცილებლად განვიხილავთ ქალების ნარატივის ეთერშიც. ევროვიზიის სიმღერის კონკურსში შვედმა მომღერალმა ლორინმა გაიმარჯვა სიმღერით ტატუ, რომელმაც პირველი ადგილი დაიკავა აუდიტორიის კენჭისყრის შედეგების გამოცხადების შემდეგ და 583 ქულა დააგროვა. ევროვიზიაზე ეს მომღერლისთვის მეორე გამარჯვება გახლავთ. პირველად მან 2012 წელს მოიგო სიმღერის კონკურსი სიმღერით ეიფორია, გვახსოვს ძალიან კარგად ეს შთამბეჭდავი გამოსვლაც. და ფრანგულმა მოდის სახლმა დიორმა ჯონი დეპთან გააფორმა კონტრაქტი, რომელიც კაცების პარფიუმერიის ინდუსტრიაში უმსხვილესი ხელშეკრულების ხელმომწერი გახდა. ამის შესახებ ვერიეთი წერს. გამოცემის ინფორმაციით კონტრაქტი სამწლიანი გახლავთ, მისი თანხა კი $20 მილიონს აღემატება. ვერიეთის წყაროს ცნობით, ზოგადად ბრენდები წელიწადში 2-4 მილიონის ოდენობის ხელშეკრულებებს აფორმებენ, 2-დან 4-მდე მილიონის. დეპი დიორ სავაჟის სახე 2015 წელს გახდა, მაგრამ ბრენდმა მასთან თანამშრომლობა მსახიობის ყოფილი ცოლის ემბერ ჰეირდის ბრალდებების შემდეგ შეწყვიტა, რომელმაც დეპი ოჯახურ ძალადობაში დაადანაშაულა. მოგვიანებით დეპმა ჰერც სასამართლო მოუგო, გვახსოვს, ნაფიც მომსაჯულებმა ჰერდი ცილის წარმოებაში დაადანაშაულეს და ყველა ვიყავით, მე მგონი, ამ პროცესში ჩართულები, მახსოვს. ბრიტანულმა ვოგმა თავის ისტორიაში პირველად ბრაილი შრიფტით დაწერილი ნომერი გამოუშვა. გარდა ამისა, ჟურნალის მაისის ნომერი აუდიო ფორმატშიც არის ხელმისაწვდომი. მაისის ნომერში გამოქვეყნებულია მასალები, რომლებიც ეძღვნება განსაკუთრებული საჭიროების მქონე ადამიანებს მუსიკის, ხელოვნებისა და სპორტის სფეროებიდან. ვოგის ვებგვერდზე შესაძლებელია ჟურნალის აუდიო ვერსიის მოსმენა, ამ ბრაილი შრიფტით დაწერილი ვერსიის გადმოწერა და შემდგომში დაბეჭდვა სპეციალურ მოწყობილობაზე. არ გამოგჩა არც ერთი მნიშვნელოვანი მოვლენა, ახლა კიდევ უფრო მეტად საამაყო
და მნიშვნელოვან მოვლენაზე უნდა გადავინაცვლოთ, რომელიც რამდენიმე დღის წინ უკვე დავაანონსეთ, ახლა უკვე მზად ვართ ჩავშალოთ ყველა დეტალით. ცხადია, ქალების ნარატივით ვამაყობთ მორიგ გამარჯვებაზე. ნახოთ გადაცემის ანონსი და დავალოდოთ საინტერესო და განსაკუთრებულ სტუმრას ნარატივის ეთერში. Საქმიანი კვირისა და ორშაბათი დღის დასაწყის ქალების ნარატივით ვაგრძელებთ და BMG-ის ტელეპროექტში 15 მაისს საქმიანი საუბრებისთვის ველით ნინი სანადირაძეს და ლიკა ჭყონიას. Ევროპის მუზეუმების ფორუმი 2023 კატეგორიაში სპეციალური აღნიშვნის პრიზი გამარჯვებულია თბილისის მუზეუმების გაერთიანება ილია ჭავჭავაძის ლიტერატურულ მემორიალური მუზეუმი. 2023 წლის კონფერენციის მთავარი თემა იყო დემოკრატია და დემოკრატიზაცია. გადაუდებელი გამოწვევები დღეს. 2023 წლის ევროპის მუზეუმების ფორუმზე საქართველოს ორი მუზეუმი მონაწილეობდა. თბილისის მუზეუმების გაერთიანება ილია ჭავჭავაძის ლიტერატურულ მემორიალური მუზეუმი და საქართველოს ეროვნული მუზეუმი ოთარ ლორთქიფანიძის ვანის არქეოლოგიური მუზეუმი, რომელსაც კონკურსის ერთ-ერთი პრესტიჟული პრემია სილეტოს პრიზი გადაეცა. ევროპული მუზეუმების ფორუმი 33 ნომინირებულ მუზეუმს, 250-ზე მეტ მონაწილეს, ყოფილ გამარჯვებულებსა და პარტნიორებს მასპინძლობდა. აღნიშნულ წარმატებაზე, აგრეთვე მუზეუმების გაერთიანების სიახლეებსა და დაგეგმილ პროექტებზე, ქალების ნარატივის პირდაპირი ეთერის სტუმარი, მუზეუმების გაერთიანების გენერალური დირექტორი ნინი სანადირაძე იქნება. Reproducțiul ჯანმრთელობის სფეროში მუშაობის 30 წლიანი სტაჟი, აქედან ამერიკის შეერთებულ შტატებში, in vitro განაყოფიერების კლინიკებში მუშაობის 8 წლიანი სამუშაო გამოცდილება. Ადამიანი, რომელმაც დარგის გამოწვევებთან შეგუებას და დიდ ორგანიზაციაში მშვიდად მუშაობას, მაღალი სტანდარტების ბაზაზე დამკვიდრება და საკუთარი რეპროდუქციული კლინიკის რეპროარტის გახსნა არჩია. კლინიკის მომსახურება ყველა იმ ასპექტს აერთიანებს, რომელიც ქალისა და მამაკაცის რეპროდუქციულ ჯანმრთელობას უკავშირდება და რომელსაც სათავეში ქალები უდგანან. ქალების ნარატივს რეპროარტის ერთ-ერთი დამფუძნებელი ლიკა ჭყონია ესტუმრება, რომელიც საკუთარ გამოცდილებაზე და რეპროარტის დაარსების მისიასა და მთავარ ღირებულებას პირდაპირ ეთერში გაგვიზიარებს. Ყოველ სამუშაო დღეს ზუსტად 11:30-ზე BMG TV-ს პირდაპირ ეთერში გადაცემა, რომელიც არ უნდა გამოგრჩეთ. ქალების ნარატივი გვანცა ლაგიძესთან ერთად. Ძალიან კარგ განწყობაზე ვაგრძელებ ნარატივს. Მუზეუმების გაერთიანების სასარგებლო სიახლეებს და საამაყო პროექტებს უკვე წლებია ვითვლით, თუმცა სიმრავლიდან და მრავალფეროვნებიდან გამომდინარე თვლა მაინც გვერევა. ათვლა დავიწყოთ თავიდან. მუზეუმების გაერთიანების გენერალურ დირექტორთან ერთად ნინი სანადირაძე კიდევ ერთი საერთაშორისო ჯილდოს ტირაჟირებას ნარატივით ახდენს და მრავალი ჯილდო გვაქვს კიდევ წინ დარწმუნებული ვარ, მრავალი მნიშვნელოვანი პროექტი როგორც ყოველთვის ასე მიგვაჩვიეთ. Ძალიან დიდი მადლობა მოგზაურობისთვის და ქალების ნარატივში გაერთიანებისთვის მორიგად. Როგორ ცნობთ თავს ჩვენთან? Მადლობა, როგორც ყოველთვის სასიამოვნო. Ასეთი გამარჯვების შემდეგ განსაკუთრებით კარგად უნდა გცნობდეთ თავს. Ჩვენ რამდენიმე დღის წინ გვქონდა ეს საამაყო ინფორმაცია, რომელიც ახლა ხანსაც დავაანონსეთ. Ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი კულტურული ღირებულებების ტირაჟირებისთვის, საერთაშორისო და მნიშვნელოვანი ღირებულებებისთვის. Სწორედ თქვენი 8 წლის გაწევა, რომელიც ამდენი წლის განმავლობაში როგორც უკვე აღნიშნეთ, თვით გვაქვს, თუმცა გვერევა სწორედ მრავალფეროვნებიდან გამომდინარე და მნიშვნელოვანი მიღწევებიდან გამომდინარე, რომელიც თითოეული ჩვენთაგანისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. თქვენთვის რას ნიშნავს ეს გამარჯვება და უღალავი შრომის ფონზე? Პირველ რიგში მოგესალმებით. მართლა ძალიან მნიშვნელოვანია და მნიშვნელოვანია არა ზოგადად ყველასთვის. Ეს არის ის წარმატება, რომელიც ერთნაირად ეკუთვნის როგორც მუზეუმის თითოეულ თანამშრომელს, ისე თითოეულ თავმთვალიერებელს, თითოეულ ვიზიტორს და გულშემატკივარს. Აღარაფერს ვამბობთ იმ ადამიანებზე, რომლებიც ჩართულები იყვნენ ამ 5 წლის მანძილზე ილია ჭავჭავაძის მუზეუმის რეაბილიტაციის პროცესში. Muzeumi არ არის სივრცე, რომელიც ეკუთვნის ან რომელიმე ხელმძღვანელს, ან რომელიმე კონკრეტულ წყებას. Ეს არის განსაკუთრებით, როცა ილია ჭავჭავაძეზე საუბრობთ, მთლიანად ერის საკუთრება და უკვე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მსოფლიო მუზეუმების რუკაზეა მონიშნული. Ზუსტად ეს იყო ჩვენი მთავარი მიზანი, რომ ის ღირებულებები, რომელიც ილია ჭავჭავაძის ცხოვრებას, მის აქტივობებს, მის მოღვაწეობას და მის მთელ იმ ინსტიტუციურ მთლიანობას, რომელიცაც სახელმწიფო ქვია, მონიშნულიყო მსოფლიო მუზეუმების ისტორიაში და მსოფლიო მუზეუმების რუკაზე. Რამდენი ადამიანი გამოთქვამს ევროპაში კარგად ილია ჭავჭავაძის სახელს და გვარს? Შეიძლება ითქვას ფორუმის ყველა მონაწილე, ეს იყო მართლა ამაღელვებელი, როდესაც სანამ
დაჯილდოების ცერემონია იქნებოდა. Ფორუმი მიმდინარეობდა 4 დღის მანძილზე, გაიხსნა 3 მაის, გაგრძელდა 6 მაისის ჩათვლით. Ეს იყო მასპინძელი იყო ბარსელონის ისტორიის მუზეუმი, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი და ისტორიული შენობაც, სადაც 300-ზე მეტი მონაწილე ესწრებოდა მსოფლიოს ბევრი დიდი და პატარა მუზეუმებიდან, მათ შორის გამარჯვებული მუზეუმები, მათ შორის ვიზიტორები და სამომავლო პარტნიორები, არამარტო მუზეუმელები. ამიტომ მსოფლიოსთვის ამდენად მნიშვნელოვანია, სწორედ ეს ფორუმი ამაზე მინდა გავამახვილო ყურადღება, ევროპის მუზეუმების ფორუმი ეს. Შეიძლება ითქვას, რომ ანალოგიური ფორუმი უბრალოდ არ არსებობს, მიუხედავად იმისა, რომ ეს არის ევროპის მუზეუმების ფორუმი, სხვა კონტინენტური ფორუმები ამ მასშტაბით არ არსებობს, შესაბამისად მსოფლიო მნიშვნელობისაა. Profesiuli თვალსაზრისით, მისი მასშტაბის თვალსაზრისითაც და შეიძლება ითქვას, რომ თითქმის ყველა მუზეუმი მონაწილეობს, რომელსაც ფორუმს აქვს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფორმატი, რომელიც არის 4 დღის მანძილზე მიმდინარეობს სხვადასხვა საპრეზენტაციო და წარდგინებითი სესიები, სხვადასხვა მიმართულებით, სხვადასხვა კონტექსტით და თემატური სესიები, მაგრამ ემიას, რომელიც არის წლის მუზეუმების ჯილდო, მონაწილეობს მხოლოდ ის მუზეუმი, რომელიც იმ წელს არის გახსნილი. Ან მუზეუმი უნდა იყოს ახალი, ან ახალ რეაბილიტირებული, ან ახალ დაარსებული, ან ახალ გახსნილი. Ის ერთის მხრივ შეზღუდვა, მაგრამ მეორის მხრივ ეს თავისებურება ახასიათებს. Თუმცა ფორუმში მონაწილეობს ყველა ძველი მუზეუმი და ყველა ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი მუზეუმიც. Ძალიან მნიშვნელოვანია, ნინი, თქვენთან საუბარი, თქვენი საქმიანობის გაზიარება ყოველთვის, ნამდვილად ყოველთვის შევსებული ვარ, სწორედ იმ პოზიტიური მიმართულებებით, რაც კიდევ ერთხელ უნდა აღნიშნო ყოველდღიურობაში, უნდა გავითვალისწინოთ. ილია ჭავჭავაძის ლიტერატურული მემორიალური მუზეუმი და მუშაობა მუზეუმზე. Არა მხოლოდ ამ მუზეუმზე, ჩვენ ძალიან ბევრი გავიარეთ კალებს ნარატივით. Და სიახლეს ხშირად გვთავაზობთ სწორედ პროექტების სახით და მუზეუმების სახით, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორედ ამაზე გვაქვს კონცენტრირება გაკეთებული. Დღეს რა ეტაპზეა ლიტერატურული მემორიალური მუზეუმი? Რამდენად ბევრი ვიზიტორი ყავს დღეს? Რამდენად პოპულარული გახდა ეს სივრცე, საიდანაც ნამდვილად აღფრთოვანებული გამოდიხარ? Zogadat Tbilisi-ის მუზეუმების გაერთიანების დაფუძნების იდეაც იყო ის, რომ მუზეუმები ყოფილიყო ერთის მხრივ ისივრცეები, რომლებიც შეინახავს მოულის, დაიცავს და შეაგროვებს კულტურული მემკვიდრეობის და კიდევ უფრო მნიშვნელოვნად პოპულარულს გახდის მემორირებულ პირებს. ჩვენ ვიცით, რომ 9 მუზეუმი და 11 მნიშვნელოვანი შენობაა გაერთიანების შემადგენლობაში, მაგრამ ილია ჭავჭავაძეს ნამდვილად არ ჭირდება ესეთ ფართოდ გავრცელება ქართულ საზოგადოებაში. Მაგრამ ის მუზეუმი, რომელსაც ჩვენ წარმოვადგენთ, ხო, ლიტერატურულ მემორიალური მუზეუმი, გარდა იმისა, რომ ეს არის ილია ჭავჭავაძის სახელთან დაკავშირებული, არის იმ სახელმწიფო მნიშვნელობასთან დაკავშირებული, რომელიც მე-19 საუკუნიდან დღემდე იმღირებულებებთან არის. Მუზეუმი სულ წელიწადზე მეტია გაიხსნა, მას ნამდვილად არაკლია მოყვა დამთვალიერებელი, თუმცა კიდევ უფრო მნიშვნელოვანია ის აქტივობები, რომელიც თვითონ მუზეუმშია. Ეს არის საგანმანათლებლო პროგრამები, ეს არის ტრადიციული ხუთშაბათობა, რომელიც ზუსტად ინფორმატით არის აღდგენილი, როგორც ილია, და ეს არის აი ის დემოკრატიული საღამოები, რასაც ექვთიმე თაყაიშვილი წერდა ხოლმე, ის განსაკუთრებული აქტივობები და ყველა ის ახალი შედეგი, რომელიც აი სულ 18 მაისიდან ელოდება უკვე დამთვალიერებელს. 18 მაისი განსაკუთრებული დღეა და ალბათ ძალიან ბევრი ღონისძიებით ხვდებით ამ მნიშვნელოვან დღეს, მუზეუმების საერთაშორისო დღე 18 მაისი. შევახსენოთ მაყურებელს, რას გეკმავს მუზეუმის გაერთიანება დღისთვის? Ჩვენ ძალიან ბევრი და საინტერესო სიურპრიზიც მათ შორის, როგორც არის საგანმანათლებლო პროგრამები, რომელიც სპეციალურად ამ დღისთვის შეიქმნა და ნიშანდობლივია, რომ მსოფლიო მუზეუმების ეგიდით წელს 2023 წელი იკომის მთავარი დევიზი არის მუზეუმები და მდგრადობა, მუზეუმი და გარემოს დაცვა, მუზეუმი და დედამიწა, რომ დედამიწასთან კონტაქტში. 2022 წლის გენერალური ასამბლეის შემდეგ, რომელიც იყო ზუსტად მუზეუმის მთავარ დეფინიციასთან მიმართებაში და ეს იყო მნიშვნელოვანი ინსტიტუციური ცვლილება, შეიძლება ითქვას, რომ მუზეუმებს აღარ აქვს მხოლოდ შემგროვებლობისა და დაცვის ან ინტერპრეტირების ფუნქცია, მათ ძალიან აქტიური როლი ენიჭებათ მსოფლიო წესრიგში, მსოფლიო
თავარ ამოცანებში, როგორც შეიძლება იყოს მაგალითად გარემოზე ზრუნვა. Საზოგადოების ჩართულობა როგორია? ძალიან მნიშვნელოვანი და კეთილ მიზნებში. საინტერესოა საქართველოს მაგალითზე რომ ვისაუბროთ. Ძიტრა, საზოგადოება ყოველთვის არის მოლოდინში, რომ შეთავაზება მოხდეს. Მუზეუმის მთავარი ფუნქციაც არის, რომ იყოს განმსაზღვრელი და მუზეუმი არ არსებობს დამთვალიერებლის გარეშე. Შესაბამისად, ერთ ხაზზე და ერთ რიგში სიარული არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს არის მუდმივი დიალოგი. Ზუსტად ეს არის ლევანდელი ჩვენი ემიას ჯილდოც ზუსტად ამას გულისხმობს, რომ ინახავს, აგრძელებს იმ მნიშვნელოვან ტრადიციებს, რომელიც მე-19 საუკუნის ღირებულებების მატარებელია, ხო? ეს იყო ილია ჭავჭავაძის სახელთან დაკავშირებული, მუზამთან დაკავშირებული, მუზამის კონტექსტთან დაკავშირებული და იმ ინტერპრეტაციასთან დაკავშირებული, რომელსაც დღეს თავაზობს ლიტერატურულ მემორიალური მუზეუმი დამთვალიერებელს და დაინტერესებულს პირებს. ჩვენი პრეზენტაცია ზუსტად ამ თვალსაზრისით იყო, ეს იყო ერთი ადამიანის ისტორიიდან სახელმწიფოებრიობამდე. Ესეთი სათაურით იყო წარდგენილი ჩვენი პრეზენტაციაც და ყველა იმ ისტორიულ და მნიშვნელოვან ღირებულებით კომპონენტს მოიცავდა, რომელიც ილია ჭავჭავაძემ და მისმა თანამოაზრეებმა ჩაუყარეს საფუძველი იმ მთავარ სახელმწიფოებრივ ინსტრუმენტებს, რომელზეც დღემდე დგას ჩვენი ქვეყანა. Ნინი, ყოველთვის მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი წლიანი ურთიერთობა გვაქვს უკვე და ჟამთა აღწერილები ვართ ფაქტობრივად თქვენი საქმიანობის ძალიან მნიშვნელოვანი საქმიანობის კიდევ ერთხელ და აღნიშნოს, ყოველთვის გაკვირვებული ვარ და ყოველთვის ვსვამ ამ კითხვას ნებისმიერ შეხვედრის დროს. Როგორ ახერხებთ თანაბრად ამდენი უნარის მობილიზებას, ასეთი არაჩვეულებრივი აურის შექმნას, განწყობის შექმნას, რომელსაც გრძნობს როგორც დამთვალიერებელი, ისე ნებისმიერი პარტნიორი, თანამშრომელი თქვენთან მაგალითად ნებისმიერ მუზეუმში შემოსვლისას გვეუფლებას სწორედ ეს არაჩვეულებრივი თბილი მნიშვნელოვანი შეგრძნებების აურა, რომელიც ყველა თანამშრომელზე თანაბრად ნაწილდება. Როგორ შეაგროვეთ პროფესიონალთა გუნდი და როგორ განაგრძობთ განვითარებას ამ მიმართულებითაც? Ყველაზე მნიშვნელოვანია ზუსტად ის, რომ მუზეუმების გაერთიანება წარმოადგენს იმ ადამიანების ერთობას, რომელსაც ძალიან კარგად ესმის რა არის მნიშვნელოვანი, რა მისია გვაკისრია ყველას ერთად და ჩვენთან არის აბსოლუტურად კოლექტიური გადაწყვეტილებები. იმ თვალსაზრისით, რომ ნებისმიერ გადაწყვეტილებას ვიღებთ ჩართულობით, მუშაობს გუნდი და გუნდს ყოველთვის ესმის იმ შედეგის ფასიც, რასაც ერთად ვახცევთ. Ყველაზე მნიშვნელოვანი ჯილდო შეიძლება ითქვას არის დამთვალიერებლის დამოკიდებულება, ის უკავშირი, რომელსაც ელოდება ჩვენი მუზეუმები ნებისმიერი დამთვალი. იქნება ეს სხვადასხვა პროექტები, თუ იქნება ეს უბრალოდ კომენტარი თუ გზავნილი და მათ შორის წერილი მუზეუმს, რომელსაც ძალიან ხშირად ვიღებთ, ყოველთვის არის ის მთავარი მოტივაცია, რომელიც გარედან მოდის, რომელიც გუნჩია და შეიძლება ითქვას, რომ ჩემთვის ეს არის გადამდები და არა პირიქით. Ეს უკავშირია, რომელიც ასევე ჩვენთვის არის გადამდები და პირიქითაც ძალიან მნიშვნელოვანია ეს მიმართულება, თუმცა დამთვალიერებელზე ძალიან დიდი აქცენტია და დარწმუნებული ვარ, ახლა სიახლეზეც უნდა გავამახვილოთ ყურადღება, რას გვიმზადებს მუზეუმების გაერთიანება სამომავლოდ და სწრაფი ტემპებით. Ჩვენ ძალიან ბევრი სიახლე გვექნება მაისის განმავლობაში. Გვაქვს მუზეუმების კვირეული, რომელსაც ვიწყებთ 18 მაისს, გვექნება ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პროექტის პრეზენტაცია, უბრალოდ პროექტის ერთ-ერთი მთავარი აქტივობის პრეზენტაცია, როგორიც არის ჩვენ ვართ იმ პროექტის მონაწილეები, რომელიც BP საქართველოსა და CTC-ის ძალიან დიდი ჩართულობით არის მომზადებული და დაფინანსებული. 18 მაისს უკვე გვექნება წარდგინება ილია ჭავჭავაძის ლიტერატურულ მემორიალურ მუზეუმში აუდიო გიდების ქართული ინგლისური ვერსიის და ეს არის სრულიად ახლებურად მომზადებული აუდიო გიდების კომპონენტი, რაც გულისხმობს ნებისმიერი დამთვალიერებლისთვის შესაძლებელია განსაკუთრებული აუდიო ტექსტის და თხრობის მოსმენა. ამის მუზეუმებისთვის ეს არ არის სიახლე, თუმცა
იმში ნარსის მატარებელი ტექსტი და იმში ნარსის მატარებელი სცენარი, რომელიც ჩვენ მოვამზადეთ ამ პროექტის ფარგლებში, იქნება მართლა ციახლე. რა საინტერესოა? როგორც ეპოქალური, ისე ილია ჭავჭავაძის ცხოვრება შემოქმედებასთან დაკავშირებით. ძალიან მალე გვექნება ამავე პროექტის ფარგლებში სარესტავრაციო ლაბორატორიის პრეზენტაცია და აუცილებლად იმედი მაქვს, რომ ყველაფერ ძალიან ბევრი სტუმარი დარწმუნებულება. მაისშივე გვაქვს ერთი არაჩვეულებრივი გამოცემის პრეზენტაცია, როგორც არის ბარათაშვილი და თბილისი. მუზეუმების რეაბილიტაციაც იგეგმება? მუზეუმების რეაბილიტაცია თბილისის მერის ჩართულობით არის ძალიან აქტიურ ფაზაში. ეს არის მერაბ კოსტავას მემორიალური მუზეუმი და ილია ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმი ჩუბინაშვილის ქუჩაზე და ვემზადებით თოჯინებისა და სათამაშოების მუზეუმის რეაბილიტაციისთვის. ეს ყველასთვის საყვარელი და ძალიან დიდი მოლოდინის რეჟიმში მყოფი არაჩვეულებრივი სიახლე. ძალიან მნიშვნელოვანია კიდევ ეს ჩემი სიცილნარევი კითხვა. Კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნო, რომ ამ უნარების მობილიზება არის ძალიან რთული, მაგრამ ძალიან სამაგალითო და ძალიან მახარებს, რომ ეს მიმართულება, როცა ამდენ საქმეს, ამდენ პროექტს აკეთებ ერთდროულად, არც ერთს არ აკლებ ყურადღებას და პლუს ამას, სწორედ ასეთი ჰარმონიული განწყობით გვესაუბრები ნარატივით. ძალიან დიდი მადლობა ნარატივში გაერთიანებისთვის, ამ ჰარმონიისთვის, ამ ყოველდღიურობაში ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულებების გათვალისწინებისთვის და თითოეული კულტურული ღირებულების თავიდან გაცოცხლებისთვის, რომელიც ყოველთვის უნდა გვახსოვდეს და არ გვავიწყდებოდეს. ეს არის ისე ეროვნული საქმე, რომელსაც ნინი სანადირაძე არაჩვეულებრივ გუნდთან ერთად ემსახურება და მადლობა ამ სიახლისთვის. სად გინდა იყო რამდენიმე წელიწადში? რომელ ეტაპზე? ამდენი ეტაპის გათვალისწინებით? ძალიან ლოგიკური კითხვაა. იცით რა, მე ამ წუთში მაქვს უფრო მოკლევადიანი გეგმები, როგორიც არის მერაბ კოსტავას მემორიალური მუზეუმის დამთავრება, დასრულება. ამ წუთში 90-იანი, 80-იანი, 90-იანი წლების მოვლენებში ვარ, შესაბამისად 10 ყო უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე მომავალი. მადლობა ამ არაჩვეულებრივი მუხტის დატოვებისთვის. როგორც ყოველთვის, ნინი სანადირაძე, მუზეუმის გაერთიანების გენერალური დირექტორი, სტუმრობდა გადაცემას „ქალების ნარატივი“, როგორც ყოველთვის იმ მნიშვნელოვანი მოტივაციით და იმ მნიშვნელოვანი ღირებულებებით, რომელიც ნამდვილად სამოტივაციოდ მოქმედებს ჩვენზე. და კიდევ ერთხელ უნდა აღინიშნოს მორიგი სტუმრობის კიდევ ერთ არაჩვეულებრივ მარცვალს. ვტოვებთ აუცილებლად მალე გვესტუმრება კიდევ უამრავი გამარჯვებით და კიდევ ერთხელ ულოცავთ მუზეუმის გაერთიანებას ამ მნიშვნელოვან გამარჯვებას, რომელიც მსოფლიო ჩილდოს გულისხმობს. ველოდებით ნინის კვლავ იმ შესრულებული პირობებით, რომელსაც შეჩვეულები ვართ, რომ ძალიან სწრაფად და ხარისხიანსაც თავარი ასრულებს და საომალო განვითარების ნაბიჯებით. ნინი სანდირაძე კიდევ ერთხელ აღნიშნოთ მუზეუმის გაერთიანების გენერალური დირექტორის სტუმრობდა გადაცემას „ქალების ნარატივი“. მცირეს რეკლამ ბლოკის შემდეგ ბრუნდებით მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად დაგავთით. ქართულ ამერიკური რეპროდუქციული კლინიკა რეპროარტი 2012 წლის ივლისში გაიხსნა. მის ძირითად საქმიანობას ყველა ტიპის უნაყოფობის მკურნალობა და კვლევა მოიცავს, მათ შორის ერთ-ერთი წამყვანი მიმართულება. ინვიტრო განაყოფიერების მეთოდით მკურნალობაა, კლინიკის მომსახურება ყველა იმ ასპექტს აერთიანებს, რომელიც ქალისა და მამაკაცის რეპროდუქციული ჯანმრთელობის მიმართულებით არის ძალიან მნიშვნელოვანი და სწორედ ამას უკავშირდება და რომელსაც სათავეში სწორედ ქალები უდგანან. ქალების ნარატივს ახლა სწორედ მისი ერთ-ერთი დამფუძნებელი ლიკა ჭყონია სტუმრობს, რომელიც პირდაპირ ეთერში გაგვიზიარებს საკუთარ გამოცდილებას და რეპროარტის დაარსების მისიას და მთავარ ღირებულებას და ძალიან მნიშვნელოვან გამოცდილებას საკუთარ თავის განვითარების. ეს არის არსებითად მნიშვნელოვანი. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის, ქალების ნარატივში გაერთიანებისთვის. აქვე უნდა აღვნიშნო, რომ ძალიან კარგი აურით მოხვედით ჩვენთან და ეს ეთერს გარეთ უკვე შევიგრძენით და ახლა უკვე ჩვენ მაყურებელსაც ექნება შესაძლებლობა შეიგრძნოს აურაც და ის პროფესიონალის რომელიც აუცილებლად უნდა გაერთიანდეს ქალების ნარატივში. როგორ გრძნობთ თავს ჩვენთან სტუდიაში პირველ რიგში? ძალიან მომწონს, ძალიან კარგი სტუდია გაქვთ. ეს არის ჩემთვის მნიშვნელოვანი და ძალიან საინტერესო წამყვანიც. უღმესი მადლობა. ახლა ორჯერ უფრო მეტი მოტივაციით შეუდგები ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე საუბარს. რეპროარტის ისტორიამ ყველამ ძალიან კარგად ვიცით, მისი მნიშვნელობა და ღირებულება ყველამ ძალიან კარგად ვიცით და ზოგადად ამ პროფესიის მიმართულება, რა თქმა უნდა, და ღირებულების თვალსაზრისით მისი განხილვა არაერთხელ ყოფილა ქალების ნარატივის მთავარი თემა. ძალიან მახარებს, რომ ამჯერად ლიკა ჭყონია ერთიანდება სწორედ ამ მნიშვნელოვან თემაზე სასაუბროდ. დავიწყოთ პირველ რიგში. თქვენი პროფესიული არჩევანით
ძალიან საინტერესო ისტორია უკავშირდა პროფესიული არჩევანი და მინდა სწორედ ამაზე გავაკეთოთ აქცენტი. რატომ გადაწყვიტეთ სწორედ რეპროდუქციული მიმართულებით პროფესიული არჩევანი? Reproducțiile biologie. Sătșis. Dar s-a interesat ce am trăit, rătăm gădăvți uite. Certat biologist facultatea de rogor mă uchtu, este s-a interesat, răt ce mi-a xloble bistă ulopte. Iseti carki practică bicbac. Iseti cargat gilepși davdi vartoda. Es rogavi gane. Nu mașin zâm patarăvi gavi de. Ce uchtu zâliem patară bi. Tăcuș mai lisa săcșiu. Unda mi guago gădăvți uite leba ră profesiei zgam uchtari gavi de. Săt mă turtule tăcuș mai lisa săcșiu profesiiule. Gădăvți uite lebi smire pa. Xot xol tăcuș mai xum tavarțe. Zâliem turtule. Mai am informația vreo, când s-a revit practică biologie, facultate, mă mitit avedi am facultate să stau la Da, primul curs de avi, avi, ce m-am gândit, m-am gândit, haru, ai rodat, am tare, mereu eram de gaget, hoda. Salie, legitimul, kit, salie, hoda, me, mahsos, kit, de vas, sadui de kit, rogor sau vreo, de da, but haru, ai țirai, Jordania este institut, ce mi-am dat, mușoba, da, helon, rigan, o fere, bez gaget, hoda, cum aș fi se vedzahtit, ai sa idam conda, este informație, Jerry, o zabrauni, are o daba de bulie, piruli, nitrogan, o fere, bitaba de bulie, bauș, si martle, rogit, fata, arvit, si, ma gram, ai, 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 საიდან არ ვიცი, მაგრამ მოვიდა და ნუ მოკლედ აი ესე მაშინ უკვე გადაწყვეტილი მქონდა რომ მინდოდა რომ აი ხელოვნური განაყოფიერება გამეკეთებია. Ნუ რა თქმა უნდა აქ ითვლებოდა ისიც რომ ჯერ უნდა რაღაც სამეცნიერო სამუშაო ყოფილიყო და შემდეგ უკვე კლინიკურ ემბრიოლოგიაში გადავრთულიყავი და ნუ რა ვიცი, უნდა აუცილებლად ისიც თქვა რომ ბატონი არჩენილი ხომასურიძე ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა არის ჩემთვის და ჩემი კარიერის განვითარებისთვის, იმიტომ რომ Arcili, oi, Sadamiani, Vince, Gamona, Hai, și s-a zis, Baro, mi-a spus, Sulega, America, și Ercebu, State, și da, i, mi-a spus, Sulega, și Aracio, Lebrui, profesor. Da, te șerzi, Baro, Sulega, Salien, Didi Mișnolobac, Arcebetin Mișnolobac, tu mi-a spus, ideea promete, Arcebetin Mișnolobac, tu cânți concentrere, bă, s-o rețam și oploză, imi tonom. Sac, mă, ți-ar mă tebuli cariera, condat, America, și Ercebu, State, și da, dacă tu de trom, s-o rețam ca tu, și ce am Sulega, uite, ești profesionalism, tu cânți sam și oploză, tu ești mugeh marat. Rari, si, scadam, scoti, hazei, da, vorba. Tase, profesiul mi-ar tu leba cu miuhtit rom, arceon istorie, cod, sa idem movida, am isurvili, am as albat, trotagan ma uluba și hotebit, imitom rom, istorie, arceon, oltuis, ședegam de migui consta, es ședegiu cu aret, existat gat, cu es profesiul gzaza, da, zelien sa ama cu ședegiu, sa sa uțubat canu, hilab, trebuie de linare, tevit, tumce. Ai escadat scoti leba rom, ai recet, storat profesiul mi-ar tu leba, muhtit im, sam aroși sadat, ეს მხარე იყო პოპულარული. Ნუ მუშავდებოდა და განვითარების ეტაპები საკმაოდ სწრაფად ვითარდებოდა და არა შედარება რომ მოვახდინოთ თქვა საქართველოსთან. Ძალიან დიდი სხვაობა იყო. Თუმცა თქვენ გადაწყვეტეთ რომ ამ სირთულეში ჩამოსულიყავით საქართველოში და გემკვიდრებინათ სწორედ ის მიმართულებები რომელიც გვჭირდებოდა ჩვენ გაგემეხვილინათ ყურადღება მიუხედავად იმისა რომ თქვენ ბევრს კარგავდით ამ გადაწყვეტილებით კარიერულ გზაზე და საწყისიდან იწყებდით კვლავ საქართველოში ამ მიმართულებას. Mainz gada tkvidat rom chamasuliqavit da qolaze mishnolovani is aris rom bevri gamotsvevis miuxedavat miagtsiet im shedegs rom tet dges vamaqobt. Ra iqo pirveli gadamtsqveti stimulatori da varkvat ase romelmats amerikidan sakartvelos chamgeqvanat. Is rom me gamimartla, zalian gamimartla, rom amerikis shertobul shtatebshi moxti da moxti soret Norfolkshi, Virginia shtatshi es aris Johns Hopkins Institute reproduktsiuli meditsinis, romelis aris pirveli in vitro ganaqoperebis instituti amerikashi, am institutis aratchvelobrivi istoria ak rogor sheikna da mushaobdi iset legendebtan, romlebits Nu, e conferenție pe ertat, romi vdio, de ta damiane, vi ciuma, tu te gebot în gverci, da, surate psihep, ne. Mat tan ertat, da, me, ai mat gan mac nastau list, oretis metodic, e bine, romi sa ceha, a se parto tu e nept, ciun speroși. Rad om gadaut smite, zan tu li sat kmelie, ma gram, ai rogit hrat, hai tot dar ce nas ar picropti. Picropti, ro, ragața, camot stileba dame groibia, opile ca im de nat zlieri, ce speroși, romi șem zlieba de martos, ამეწყო აი ეს სწორედ ისეთი კლინიკა როგორიც სადაც მე როგორიც შეც მე ამერიკაში მუშაობდი და იმ იდეებით და იმ ეთიკით რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებში იმ კლინიკებში იყო სადაც მე მუშაობდი მალევე მოახერხეთ ამის დანერგვა საქართველოში იცით რა რო ჩამოვედი მე ჯერ მუშაობდი ჟორდანიას ინსტიტუტში მე ეს შევქმენდი განყოფილება იუნონა იყო ეგეთი კლინიკა იბა თუ გახსოვს Da, și am de gucă, orieta storme cels, ca o senit clinica, repro arti, romelit, realul rataris, oret ai iseti, rogorit, me mindo, dar o copilic, oret im gamot stile baze, im etica ze, im
Midgomit, coronalobis, atât de agirebule, bebit, romelit, ce am tu zis, am nici nu-l mai. Talien, sensitivuria, s-o gândit medicina, ertirti, oloza, stuli profesiului arcevanie, olca se va îmbogă, am telis ulit, gulit, harcear, stuli profesie. Și mudmivat, garmit, are baza har orientirebule, da, mudmivat, natul de bida, olul tuis pulse unde gedos hel, soplio, garmit, are baza pulse. Tumca, ეს მიმართულება, რეპროდუქციული მიმართულება, ყოველთვის ვამბობ ამას, არის განსაკუთრებულ ემოციებთანაც დაკავშირებული, არა მხოლოდ იმ დიდ პასუხის მგებლობასთან, არა მხოლოდ პაციენტის და ექიმის ურთიერთობასთან და განსაკუთრებულ ურთიერთობასთან, იმ აუცილებელ ღიმილთან დამოკიდებულებასთან და აურასთან, რომელიც უკვე აღნიშნე, არამედ განსაკუთრებულ ღირებულებებთან, როგორც თავად აღნიშნეთ, რაც არის ახალი სიცოცხლე, რაც არის სიკეთე, რაც არის ბედნიერება, რაც არის ერთადერთი იმედი. Თქვენთვის რას ნიშნავს დღევანდელი გადმოსახედიდან უკვე ამ პროფესიული არჩევანის და ძალიან ბევრი გამარჯვების ფონზე, ძალიან ბევრი წინაღობის გადალახვის ფონზე. დღეს რას ნიშნავს თქვენი პროფესიული არჩევანი? Რა არის თქვენთვის თქვენი საქმე? Ეცით რა არის, ძალიან დიდი ხანია მე უკვე ამ ემოციებში ვტრიალებ, ძალიან დიდი ემოცია ახლავს ყველაფერთან. Ჩვენ რომ არ გქონდეს ის ბედნიერება, როდესაც პაციენტს აქვს ორი ხაზი, ანუ ორსულად არის. Აი, ნუ ხა ჩვენ კურნალობა ხომ არ არის 100%-იანი. Იმედი მაქვს, რომ აი დიდი ძალისხმევით, რასაც ჩვენ ყველა ერთად მეცნიერები ახალს ნერგავთ, ახალს ფიქრობთ, რა გავაკეთოთ, რითი გავაუმჯობესოთ, მივახწევთ, იმედი გვაქვს 100%-იან რეზულტატად, ანუ ჯერჯერობით არა გვაქვს. Ჩვენ რომ არ გქონდეს ის ბედნიერება, რომ ქალი არის ფეხმძიმედ, ძალიან გაგვიჭირდებოდა საერთოდ ამ პროფესიაში მუშაობა, იმიტომ რომ ყველა წარუმატებელი პაციენტი, ეს არის, აი რა გითხრათ, ეს ამაზე უფრო დიდი ტკივილი, მე მგონი, არ არსებობს რა. ნამდვილად. Tamam, ama ze didi siharuli arsebos. Siharuli tar arsebos. Tkenda nakhot khame rogori khmauri da kis-kisi da erti ambavi aris. Zalya bevri megobari cheizinet am dros ganmalobashi dartsmnebuli var da patsientebi qoboltvis rchevistvis mogmartaven. Es aris 24 saatiani rejimi. Ki da bevri nas rogori khvaps asebe. Kibatan. Kantertats autsilebelia. Autsilebelia. Dogom stresulia. Ki zalyan stresulia. Rogor akherkhebt amis dabalansebas. Garda im siharulisa, romelits aghnishnit. Ჩება საკუთარი თავისთვის დრო. ცოტად რომ ჩება, მიყვარს თხილამურებზე სრიალი მაგალითად. მიყვარს ძურვა. სპორტული მიმართულებები, რაც ჩვენ შეგვიძლია ჯანსაღი ცხოვრების წესის რჩევად მივიღოთ. მოგზაურობა ასევე ძალიან მაინც. იყო მოგზაურობა ამ ბოლო ხანში ძალიან ისე გამომდის ხოლმე, იმიტომ რომ მე ვარ ამ ეტაპზე ჩართული ძალიან ევროპის რეპროდუქციული ასოციაციის მუშაობაში და ნუ ფიქრობ, რომ ძალიან უკვე ძალიან ბევრი საქმე მაქვს ამ მიწევს მოგზაურობა, საქმიანი მოგზაურობა და ყველა მე ვირა ბედნიერება არამდენად დღეს მიდიხარ. საქმიანი მოგზაურობა სულ სხვა რამეს გულისხმობს. ეს არის მუშაობა. 3-4 დღით რომ მიდიხარ და დღეში 8-9 საათი მუშაობ, ეს არის. ეს არის კეთილი საქმისთვის დახარჯული დრო, რა თქმა უნდა, იმ თავარი მისიისთვის და მიზნისთვის, თუმცა განტვირთვასთან არ არის კავშირში. შედეგი უკვე განტვირთველია. დაუბრუნდეთ რეპრო არც, იმიტომ რომ აქ არის განსაკუთრებული ენერგია ჩადებული. Განსაკუთრებული გუნდია შეკრული და მნიშვნელოვანია სწორედ ასეთი ენერგეტიკით შექმნილი საქმე, რომელიც ძალიან ბევრ საინტერესო შედეგს ითვლის, გამარჯვებას ითვლის. Repro artis განსაკუთრებულობას უნდა გაუსვათ ხაზი და შედეგებს, რომლისთვისაც ასე დაუღალავად შრომობთ. კი ბატონო. Იცით რა არის, Repro artis გუნდი არ შექმნილა 2012 წელს, ჩვენ უფრო ადრე შევიკრიბეთ, ესე ვთქვათ. Სადღაც 2008 წლიდან აი ეს გუნდი ერთად მუშაობთ. Ну, რა თქმა უნდა, ვიღაცები დაგვემატენ ახალგაზრდები, ჩვენ ვცდილობთ, რომ ახალგაზრდები ავიყვანოთ და მათ ვასწავლოთ და გამოცდილება გადავცეთ, რა თქმა უნდა, რეზიდენტები, ყავს აყვანილი სტუდენტები, რომლებიც დღეს უკვე პროფესიონალი ექიმები არიან და მუშაობენ სწორედ ისე, როგორც ჩვენ მიგვაჩნია, რომ სწორია. რა ვიცი, Repro artis მისია თითქოს ესე ჩამოყალიბდა, რომ ჩვენ შემოგვაქვს ახალი, რაც კი ინერგება. Ახალი სტრაფად ვცდილობთ, რომ შემოვიტანოთ და ჩვენ კლინიკაში უკვე ხელმისაწვდომი იყოს, აი სწორედ ახლა ხანს. საერთაშორისო წვდომა გაქვთ თან ყველაფერთან ერთად, ხადი? სწორედ ახლა ხანს დავნერგეთ ახალი ოპერაციები მამაკაცებისთვის, ვისაც სხვა გზით არ შეუძლია რომ სპერმა მიიღოს, ანუ უფრო სწორად მოგვცეს მკურნალობისთვის. Და ჩვენ აი ამ ოპერაციებით ისეთ სიტუაციებშიც კი, რომელიც ძალიან უიმედოა, შეგვიძლია რომ მისი ჯანმრთელობის დაზიანების გარეშე, ანუ გულისხმობ მის სექსუალურ ცხოვრებას,
careșe, șirșem tăvași, mas operațiulat, mi-uțe ce s-a zleblo, pa operații șemdeg, mi-uțe ce s-a zleblo, varu biologiuri șuile gaudes. Vicat, nu bine, va, zalion, nici nu lovani, mi-i da, mi-i zgau, ma hulot, hulot, treba, am tenet, șiriem, umartuien, ba, mama, ca ți-a bisim hridan. Iți trăris, ჩვენ ეხა არის, მაგრამ უფრო თავშეკავებულები არიან, ჩვენ გაერთიანებული ვართ ევროპის ევროპულ გრანჩში, სწორედ მამაკაცების ცნობიერების ამაღლება არის მათი მიზანი და ანუ რას ვაკეთებთ ახლა ჩვენ რაღაც გარკვეულ მიღწევებს მივაღწევთ, აუცილებლად უნდა გავუზიაროთ მათ მათი სამეცნიერო შედეგები ჩვენ გვიზიარებენ და მიზანი არის სწორედ რომ ეს გავრცელდეს მთელს პოპულაციაში ადამიანებმა ეს გაიგონ თუ რისი შესაძლებლობა აქვთ, იმიტომ რომ მამაკაცის უნაყოფო baze ძალიან დიდი ხანი არაფერი არ ხდებოდა. Მართლა არაფერს არ აკეთებდა არავინ. Უბრალოდ ვიცოდით, ნუ ვაკეთებდით რა, სპერმას ანალიზს გავაკეთებდით, რაღაც ანალიზებს ჰორმონალს გავაკეთეთ, ეს იყო და ეს. Ეხა უკვე ნუ აი გენეტიკური კვლევებით გამოვიდა ძალიან სერიოზული, ჩვენ გავაკეთეთ სწორედ ამ მიზნით შევქმნით ლაბორატორია გენეტიკური, რომელიც რეპროარტთან ერთად უკვე საფუძველი ჩაყრილი აქვს და გვინდა რომ როგორც მამაკაცის ისევე ქალის გენეტიკური კვლევები დავნერგოთ და ერთობრივი სამეცნიერო მუშაობები გვინდა, მუშაობა გვინდა რომ ნუ უფრო გავაღრმავოთ და დღესდღეობით საკმაოდ საინტერესო რაღაცები კეთდება და რა ვიცი, ნახოთ მომავალში. დარწმუნებული ვარ შედეგშიც, უკვე არსებული შედეგიდან გამომდინარე ცხადია, ლიკა და იმ პროფესიონალიზმის ტირაჟირებით, რომელსაც ამდენი წლის განმავლობაში ახერხებს და ახდენთ, აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ შედეგში. თუმცა ჩვენ ვიქნებით ჩართულები პროცესში და მე პირობა უნდა დავიტოვო, რომ ქალების ნარატივში ხშირად იქნებით გაერთიანებული სხვა საამაყო პროექტით თუ სხვა საამაყო მიღწევით, მეცნიერული მიღწევით, რომელიც ძალიან სასარგებლოა ქვეყნისთვის, საზოგადოებისთვის და თქვენი თანამშრომლობა საერთაშორისო ასევე ძალიან სასარგებლოა ჩვენი ქვეყნისთვის. Კიდევ ერთხელ უნდა გაუსვა ხაზი თქვენს არჩევანს, რომ სწორედ საქართველოში გადაწყვიტეთ თქვენი პროფესიონალიზმის დანერგვა. Ყველაზე საამაყო პროექტი, ყველაზე საამაყო მიღწევა დავარქვათ ასე, თუ გავიხსენებთ ამდენ წლიან მოღვაწეობას, იმიტომ რომ საკმაოდ მსუყია გამარჯვებების სხვადასხვა ეტაპი და საკმაოდ მსუყია წინ გადადგმული ნაბიჯების რაოდენობა და რიცხვი, რომელზეც მინდა ახლა გავამახვილო ყურადღება ნარატივით თქვენთვის. Რა არის გარდამტეხი მომენტი დავარქვათ ასე თქვენს პროფესიაში? Ა პროფესიაში რა არის გარდამტეხი მომენტი? იცით რა არის? ჩვენი სფერო იმდენად სწრაფად ვითარდება და იმდენად მნიშვნელოვანი მიღწევები არის. Სულ ყოველ ნაბიჯზე და ჯერზე. Ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ის იყო, რომ ჩვენი გუნდი არის, რომ ნუ ასე გამოვიდა პირველი ბევრი მეთოდი პირველად ჩვენ გუნდს ჰქონდა წარმატებული, ასე ხო. ბევრი ინოვაცია დანერგა. ძალიან ბევრი ინოვაცია და ძალიან მინდა რომ ერთი რამე აღვნიშნო, ძალიან მნიშვნელოვანია ლაბორატორიის ჰაერი ჩვენი წარმატებისთვის. ანუ ეს არის განსაკუთრებული, ნუ თანამედროვე და სრულიად ახალი მიდგომა. ადრე ამერიკაში რომ მუშაობდი, მაშინაც კი ჯერ ჩვენ არ თვლიდით, რომ ეს ესეთი მნიშვნელოვანი იყო, მაგრამ იმის მერე ძალიან სერიოზული კვლევები არის გაკეთებული, არის ესეთი ადამიანი, რომ ამერიკელი მეცნიერი არის, სწორედ ამ სფეროში მუშაობს და მასთან კომუნიკაციით გავაკეთეთ ჩვენი ლაბორატორია, მისი პროექტით შევქმნით ეს ლაბორატორია. არა მარტო ჰაერი, კედელი, ფილტრაციის სისტემა, რა ფილტრები უნდა იყოს შიგნით, კედლის რა მასალა უნდა იხმარო, როგორი უნდა იყოს მაგი და სკამი, ამას ყველაფერს აქვს მნიშვნელობა, ტანსაცმელი როგორი მასალის უნდა ეცვას თანამშრომელს. მაგალითად ადამიანი, რომელიც სიგარეტს ეწევა, ის ჩვენ ლაბორატორიაში ვერ შემოვა, იმიტომ რომ ან უნდა ერთი საათი, მინიმუმ ერთი საათით ადრე ქონდეს მოწეული სიგარეტი, რომ შემოუშვათ ლაბორატორიაში, იმიტომ რომ ეს ჰაერი, ჩვენ არ ხმარობთ სუნამოს. ეხა მე ლაკი მისვია, მაგრამ ლაბორატორიაში ლაკი არ მისვია. ძალიან ბევრი ისეთი ნიუანსი არის, რომელსაც ეს ადამიანი ვერ აღიქვამს, ხო, რამდენი შრომა არის ამაში ჩადებული. Ну, თამამად შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენაირი ფილტრაციის სისტემა საქართველოში არ არის, არ აქვს და ევროპაში ძალიან ცოტა კლინიკა არის. Да, ეს რატომ არის მნიშვნელოვანი? Იმისთვის რომ ჩვენ მივიღოთ ჯამრთელი ემბრიონი და ბავშვი დაიბადოს ჯამრთელი, ძალიან მნიშვნელოვანი არის აი სწორედ რომ ჰაერი იყოს იმ ხარისხის, რა ხარისხისაც ჩვენს ლაბორატორიაში არის. Ძალიან მნიშვნელოვანი მიღწევებია საუბარი, იმ ინოვაციებზეა საუბარი, რომელიც ნამდვილად
Titul ჩვენ თაგანისთვის არის არსებითად მნიშვნელოვანი და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ამ მნიშვნელოვანი საქმისთვის და ძალიან სწორი პროფესიული არჩევანისთვის, რომელიც გვაამაყებს ამდენი ხნის განმავლობაში და კიდევ უამრავჯერ გვაამაყებს ცხადია. Რა არის თქვენი სამომავლო გეგმა რეპროარტის არეალში და თქვენი პირადი მიმართულებით საინტერესოა რა გაქვთ დაგეგმილი სამომავლოდ? Ისეთ რა ძალიან მინდა რომ ყველა ადამიანს ჰქონდეს იმის შესაძლებლობა რომ ეს მკურნალობა იყოს მისთვის ხელმისაწვდომი. Რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ეს არის ვცდილობთ რომ რამდენჯერ შეიცვალა ხომ ვალუტის კურსი როგორ ავიდა, რაღაც ძალიან ძიმე მდგომარეობაში ჩავთვივდით, მაგრამ ჩვენ ქართველი პაციენტებისთვის თანხა არ გაგვიზდია და შევინარჩუნეთ ის თანხა, რომელსაც მანამდეც და დღესაც იგივე გადასახადეთ. ძალიან რთული იყო, თუმცა რა გვეხმარება გეტყვით, ჩვენ ყავს ბევრი უცხოელი პაციენტი, რომელთაც განსხვავებული ფასით მკურნალობთ და ის სწორედ გვეხმარება ჩვენ რომ ქართველ პაციენტებს ადგილობრივი ბაზა. ხო, ჩვენი დაახლოებით, ნუ აი არ ვიცი, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დაბალი ფასი გვაქვს საქართველოში. ერთ-ერთი ყველაზე მაღალი შედეგი რაც თავარია. ძალიან მნიშვნელოვანია რეპროარტის განვითარება და სამომავლო გეგმები, რომელიც ყოველთვის ინოვაციაზეა დაფუძნებული. აი ეს მიმართულება კიდევ უფრო განვითაროთ, რომ აი ხა რაღაც გარკვეული იდეები გვაქვს გენეტიკურ კვლევებთან დაკავშირებითაც, რომ ქართველ პაციენტებს ისეს ხელმისაწვდომ ფასად ვაწვდით, მაგრამ აი ძალიან ბევრს მუშაობთ მაგაზე, რომ როგორმე ყველაფერი ის რაც მნიშვნელოვანი და აუცილებელია მკურნალობისთვის ქართველი პაციენტებისთვის იყოს ხელმისაწვდომი. ერთი სიამოვნებაა თქვენთან კომუნიკაცია, ლიკა, მინდა აღნიშნო პირდაპირ თქვენთანაც. Ძალიან მნიშვნელოვანია თქვენთან კომუნიკაცია და თქვენი გამოცდილების გაზიარება. Ეს ხშირად უნდა დაუთმოთ ცნობიერების ამაღლებისთვის, რომ მე კიდევ ერთხელ გავიტოვე პირობას, რომ ხშირად იქნებით გაერთიანებული ქალების ნარატივში. სხვა მიღწევით, იმიტომ რომ მიღწევებით სულ განებივრებთ და დარწმუნებული ვარ, მალევე გვექნება საამაყო მორიგად. თქვენი პირადი სამომავლო გეგმა სათხედავთ თავს მომავალში? Ისეთ რა ჯერჯერობით ისევ ჩემს კლინიკაში და ისევ ჩემს არაჩვეულებრივ გუნდთან. გუნდთან, იმიტომ ძალიან საყვარლები არიან, ჩვენ ოჯახი ვითვართ, მართლა რა ვიცი, არაჩვეულებრივი ადამიანები მუშაობენ, აი რომ არ რო გაგიმართლებს, აი ეგეთი გუნდია. ყველას უყვარს ერთმანეთი, ერთმანეთს ეხმარებიან, თქვენ ვერ წარმოგიდგენიათ, ვინმეს რამე თუ ჭირდება და ან სამსახურში თქვა შეიძლება ვერ მოვიდეს ან რაღაცა, მთელი გუნდი ჩართულია მისი პაციენტების მოვლაში. ყველა ერთიანად მკურნალობთ, ყველამ ვიცით ყველა პაციენტის ამბავს, რა ვიცი, მგონი არ ძალიან კაი საქმეს ვაკეთებ და ჯერჯერობით არ ფიქრობ განსხვავებულს არაფერზე. ეს არის ისევ ჩემს გუნდთან ერთად მინდა ყოფნა. პრინციპი, გუნდური მუშაობის პრინციპი და საქმის მიმართ სიყვარული, რომელიც ყოველთვის შედეგენია. ძალიან საინტერესო, თუ გაქვთ თქვენი სლოგანი კლინიკაში. კი. რა არის თქვენი სლოგანი? იგრძენით ახალი გულისცემა. იგრძენით ახალი გულისცემა, ჩვენ ყველამ შევიგრძენით ახალი გულისცემა დღეს ნარატივით, ვისთვისაც ძალიან დიდ მადლობას გიხდით და საკუთარ თავს სირთულეების დროს როგორ იმხნევებთ, უნდა დაგვიტოვოთ ლიდერი ქალის პოზიცია, იმიტომ რომ ეს საქმე და არა მხოლოდ ეს საქმე, როცა წარმატებისკენ მიმავალი გზაა, რაც უფრო მეტი წარმატება, მით უფრო მეტი წინაღობა გვხვდება გზად. როგორ იმხნევებთ თავს კრიზისულ მდგომარეობაში? Რომ ამასაც გადავლახავთ. ამასაც გადავლახავთ ერთად. ლიკა ჭყონია, ქართულ-ამერიკული რეპროდუქციული კლინიკა რეპროარტის დამფუძნებელი, სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, მნიშვნელოვანი ნარატივით ცხადია იმ არაჩვეულებრივი მუხტით, რომელიც გვავსებს, რომელიც ყოველდღიურობაში უნდა გავითვალისწინოთ. სიკეთით შექმნილი საქმე, სიყვარულით შექმნილი საქმე და შედეგი საამაყო, რომელსაც არა ერთხელ გავიზიარებთ კვლავ ქალების ნარატივით. ლიკა ჭყონია დაგვიბრუნდა, რომ ხშირად იქნება ჩვენი სტუმარი. ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი, ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11:30-დან 20-ამდე კვლავ BMG TV-ის პირდაპირ ეთერში. Thank you.